ქუთაისის სააპელაციო სასამართლოში ჟურნალისტის მზია ამაღლობელის პროცესი მიმდინარეობდა. პროცესის დროს ხმაური იყო სასამართლოსთან, კერძოდ მზია ამაღლობელის გულშემატკივრებსა და მანდატურის წარმომადგენლებს შორის კამათი მოხდა. მზია ამაღლობელის კოლეგებსა და გულშემატკივრებს ეზოში შესვლის და სხდომაზე დასწრების უფლება არ მისცეს. მანდატურის თქმით, სასამართლოს სხდომაზე დასწრეთათვის განკუთვნილი 24 ადგილი დაკავებული იყო, თუმცა მათ ვერ განმარტეს თუ რატომ არ შეუშვეს მოქალაქეები სასამართლოს ეზოში. დარბაზში ჩაატარა. ეზოში რატო არ რა იყო სასამართლოს შენობა იქნება სხვა სასამართლოზე ვარ მოსული. რას აიყო? ხო, რატომ არ გვიშვი? ხო, არა უფლებით გვიზღუდა. კანონს რო არ ღვევთ, იცით? ეხლა ჩვენ ვიღებთ კადრებს, რომელიც არის კანონდარღვევა. თქვენ უნდა გვიშვებდეთ ეზოში. სხვა პროცესზე მივდივარ. სხვა პროცესზე მივდივარ როგორც მოქალაქე. ვიღებთ კადრებს, რომელიც არის კანონდარღვევა. რას ქვია არ არის ქუთაისელები არიან და ამბობენ რომ არის უფრო დიდი დარბაზიო. მე შეიძლება არ ყოფილვარ ამ შენობაში, მაგრამ ადამიანებს რამდენ კაციანი დარბაზი არის დიდი ბოდიში? ვინ არის? და როგორ? და 80 კაციან დარბაზშიც ნამყოფი ვარ. დგნენ პოლიციის ჯარით, დებუაძის კოლეგებით ალაყაფთან და არ გვიშვებენ შიგნით. ამას არანაირი სამართლებრივი რეგულაცია არ აქვს, რომ სასამართლოს ეზოს კარი ჩაკეტონ და ადმინისტრაციული ორგანოს შენობაში არ შეუშვან. იქნებ მე სხვა სხდომაზე მივდივარ საერთოდ. აი რა უფლებით მზღუდავენ. მაგრამ ფეხებზე კიდიათ კანონით სამართალიც ყველაფერი. ამ ქვეყანაში ყველაფერი ბიძინა ივანიშვილია, რუსული რეჟიმის მთავარი მმართველი და სულისჩამდგმელი. ერთი წელია ლამის რაც უკანონო პატიმრობაში ყავთ მზია ამაღლობელი და მეგობრებს, კოლეგებს გვინდა რომ შევხედოთ, ვნახოთ და იმასაც კი გვიზღუდავენ და არ გვიშვებენ. აი ესა სასტიკი რეჟიმის სახე. ადამიანურობისგან და ჰუმანურობისგან დაცლილიო რო ვამბობთ, აი ეს არის ნათელი მაგალითი მაგის. ორი ადამიანიც კი ვზივართ ხოლმე და არასოდეს არ მახსოვს რომ თვით იქ ყველაზე ძალიან ისეთი ნერვოზიანი ისინი მოგეხსენებათ ხალხი აწეს, მანდატური აწესრიგებს და არ მახსოვს რომ იქ გვითხრა რომ არ შეხვიდე. აი ორი იმდენი შევდივართ, ვიდრე სკამია. რა თქმა უნდა, ვიცავთ ყველა წესრიგს, რაც მოთხოვნა სრულიად სიჩუმეა და არანაირი წესრიგის დარღვევა იქ არ ხდება. მაგრამ აი ესეთი რამე რაც ახლა აქ ხდება, მე არ მომსწრებია. ისევე როგორც ბათუმშიც ხო ვიყავით, არა? ბათუმში მთლად შესასვლელთან ვიდექით ხოლმე და არასოდეს არ ყოფილა რომ ეთქვა ვინმეს რომ გადი შენობიდან და აი არ შემოხვიდე. ეს არის გზავნილი რომ ხელისუფლება გვეუბნება რომ მათ ის აკეთებს იმას რაც სურს, რომ მას სურს თავისუფალი დამოუკიდებელი სიტყვა შეზღუდოს ამ ქვეყანაში, აღარ არსებობდეს დამოუკიდებელი მედია საშუალებები და იყოს კომფორტულად აი მართული მედია საშუალებების გარემოცვაში და თქვას და აკეთოს ის რაც სურს. ეს არის უდიდესი შეურაცხყოფა ქართული საზოგადოების და მე იმედი მაქვს, რომ ბოლოს და ბოლოს საზოგადოების ის ნაწილი, რომლებიც ჯერ კიდევ ხელისუფლების პოზიციას იზიარებენ, მიხვდებიან, საით მივდივართ, საით მიდის საქართველო და რა ელოდებათ მათ მომავალში. მოსამართლეები ნიკოლოზ მარგოლაშვილის ხელმძღვანელობით მან რომ წამომსხდარ ხართ დარბაზში 24 კაცზე მეტი არ ეტევაო. დიდი სხდომის დარბაზი ხომ გაქვთ? ბევრი პოლიტპატიმარი ყავთ ქალი, მზია ამაღლობელი, რომელიც ბოლო 30 წლის განმავლობაში პირველი ქალი პოლიტიკური პატიმარია საქართველოს ისტორიაში, რომელიც ჟურნალისტია. მან რომ დამსხდარ ხართ და მანტია ჩაგიცვიათ, ეგ არაა დემოკრატია და სამართლიანობა. სამართლიანობა ისაა, ვისაც უნდა ამ პროცესზე დასწრება, ყველამ თვალი ადევნოს. მზია ამაღლობელის კოლეგებმა და მხარდამჭერებმა ქუთაისის სააპელაციო სასამართლოს შენობასთან აქცია გამართეს. შეძახილების ხმა ისმოდა სასამართლოს დარბაზშიც. აქციაზე შეკრებილები პროცესის დიდ დარბაზში გადატანას მოითხოვდნენ. შესაბამისი შუამდგომლობა პროცესზე ადვოკატებმაც დააყენეს, თუმცა მოსამართლემ განაცხადა, რომ ამ საკითხზე იმსჯელეს და შესაძლოა შემდეგი სხდომა მოზრდილ დარბაზში ჩატარდეს. სასამართლოზე სიტყვის უფლებით ისარგებლა მზია ამაღლობელმა. ვერ ვეგუები ბრალდებულის ადგილს, მაგრამ საქალაქო სასამართლომ სილის გაწვნის გამო დამნაშავედ მცნო. მოსამართლე სახელაშვილმა 2 წლით გამიშვა ციხეში. ალბათ არსებობს ადამიანთა ჯგუფი, რომელიც ფიქრობს, რომ ამ გადაწყვეტილებით მადლიერი უნდა ვიყო. ეს ადამიანები ადარებენ იმ სასჯელს, რასაც ბატონი პროკურატურა მოითხოვს და ამიტომ ფიქრობენ. ვფიქრობ, რომ ასეთი ადამიანები ბევრი არ არიან. მათ მინდა ვუთხრა, რომ ამ საქმეს კავშირი არ აქვს სამართალთან, არც ბრალდებას და არც მოსამართლეს. ჩემი პატიმრობა რეჟიმის გადაწყვეტილებაა, იშვიათად ყოფილა კვირა, რომ ძალაუფლებაში მყოფი ოცნების ლიდერები პროპაგანდული ეთერებიდან არ დამსხმოდნენ თავს, განაცხადა მზია ამაღლობელმა სასამართლოს სხდომაზე. ცნობისათვის 6 აგვისტოს ბათუმელებისა და ნეტგაზეთის დამფუძნებელ მზია ამაღლობელს 2 წლით თავისუფლების აღკვეთა შეეფარდა. კერძოდ მას მსჯავრი წარუდგინა სისხლის სამართლის კოდექსის 353 მუხლის პირველი ნაწილით, რომელიც ითვალისწინებს წინააღმდეგობას, მუქარას ან ძალადობას საზოგადოებრივი წესრიგის დამცველის ან ხელისუფლების სხვა წარმომადგენლის მიმართ. აღნიშნული ქმედებისათვის სასჯელის სახით გათვალისწინებულია ჯარიმა, შინაპატიმრობა 2 წლამდე ვადით და ასევე თავისუფლების აღკვეთა 2-დან 6 წლამდე ვადით. მზია ამაღლობელის ადვოკატები ითხოვენ ბათუმის საქალაქო სასამართლოს მიერ გამოტანილი განაჩენის გაუქმებასა და გამამართლებელი განაჩენის გამოტანას. საქალაქო სასამართლოში მიღებული გადაწყვეტილებით უკმაყოფილო პროკურატურა საქმის დამძიმებას მოითხოვს 353 პრიმა მუხლის პირველი ნაწილით. ამ მუხლით 4-დან 7 წლამდე პატიმრობაა გათვალისწინებული. შემდეგი სხდომა 14 ნოემბერს 14 საათზე გაიმართება. სასამართლოში მიმდინარეობს პროცესი, რომლის იმედი მე როგორც ერთ მოქალაქეს, კორუფციის ერთ მკვლევარს, ერთ ჟურნალისტს, მზია ამაღლობლის ახლობელს, მეგობარს არ მაქვს იმის იმედი, რომ ქართული მართლმსაჯულება გაიღვიძებს და ოდნავ ჰუმანურ გადაწყვეტილებას მიიღებს, როცა მიიღებს. არ გვაქვს ამის მოლოდინი, იმიტომ რომ ქართულმა ოცნებამ, მანტია შემოსხმულმა აქტორებმა პრაქტიკულად ყველაფერი გააკეთეთ იმისთვის, რომ მოქალაქეს წმენა დაეკარგა საკუთარი სახელმწიფოსი. ყველაფერი გააკეთეთ სულმოწმეებმა, პოლიციელებმა, რომ მოქალაქეს დაეკარგა საკუთარი პოლიციისადმი ნდობა. იმიტომ რომ პროტესტის მონაწილეებს, ჟურნალისტებს თავში ურტყამდით, ასისხლიანებდით და მზია ამაღლობელი სიმწრით და სასოწარკვეთით დამცირების შედეგად გაწნული სირის გამო ციხეში ყავთ 10 თვეზე მეტია და ამას ეძახით კანონის უზენაესობას, ამას ეძახით თო არ დგახართ ცალფეხზე, ამას ეძახით სუვერენიტეტს, როცა პრაქტიკულად დღეს ასრულებთ არა მხოლოდ ბიძინა ივანიშვილის, არამედ კრემლის პირდაპირ დავალებებს, რომლის მიზანია რომ ამ ქვეყანაში მოისპოს სახელმწიფოებრიობა, მოისპოს ყველა ჩანასახი, რომელსაც შეეძლო დემოკრატიამდე მივეყვანეთ და ამას ასრულებთ თქვენ. ვერ იტყვით ნაცისტების რეჟიმის მსახურებივით, რომ ამას გვავალებდნენ და ამას ვაკეთებდითო. ძალიან კარგად იცით თქვენი წილი პასუხისმგებლობა პოლიციელებმაც, სუსის ღია და ფარულმა აგენტებმაც, მოსამართლეებმაც და საჯარო მოხელეებმაც. არის თვალსაჩინო. მე ვამბობ, რომ დღეს აქ უნდა ვიდგეთ არა მისი 40 კოლეგა, არამედ მთელი ქართული მედია, ვისაც კი შერჩენია საღი გონება, ვინც აცნობიერებს და ხედავს საფრთხეს და რეალობას, რომ არ იქნებოდა მზია დაკავებული და დაპატიმრებული, იქნებოდით თქვენ, არ იქნებოდით თქვენ, იქნებოდა სხვა, არ იქნებოდა ის სხვა, ვიქნებოდი მე. დღეს მზია არის ქართული მედიის სახე ამ პატიმრობაშიც კი. მას სწორედ იმიტომ ეპყრობიან ასე სასტიკად, რომ ის შინაგანად შიში გადმოგვდონ ჩვენ. რამდენადაც გარეთ ვიქნებით მედგრად და არ დავთმობთ ჩვენს პროფესიას, ჩვენს პროფესიულ ვალდებულებებს, რომ გავაშუქოთ სიმართლე, იმდენად თავისუფალი და ძლიერი იქნება მზია ციხეში. რამდენადაც ის იქნება ციხეში, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენგან სამწუხაროდ ბევრად მძიმე მდგომარეობაში ოთხ კედელს შუა არის დამწყდეული ხავთ, ხო? იმდენად ის გვაძლიერებს თავის თავისუფლებითა და ძლიერებით ჩვენ გარეთ. ამიტომ რაღაცნაირად ერთმანეთი არ უნდა დავთმოთ და გავაძლიეროთ.